Ես ալ ինֆինիտի ջեոս դա 17 կաբրիո, 2011 թվականի 3.7 լիտրյանի ծրավից 7 սիճկարյանի ավտոմատուրի գադացեմաթա կոլոպիտ։ Bamperi ახალი გამოწერილი ამერიკიდან ორიგინალი სალონის მდგომარეობა ბონსის აუდიო სისტემა Acumulatorul este destinat să fie ნახოთ მოდი, ეს არის 15.1 ლიტრი ჩემი საშუალო წვა, ისტორიულად ნუ ეხლა ცოტათი მაღალია, მქონდა უკეთეს შედეგები. Maintenance შეგვიძლია შევცვალოთ სერვისის პერიოდი. Ზეთის შემთხვევაში 7000 კილომეტრზე იცვლება. მაგალითისთვის ეს პატარა დეფექტი აქვს
პარკინგზე მეყენა და რაღაცა მოარტყეს ალბათ. როგორც ვიცი, ალუმინია. სახურავზე ასევე გახუნებული არის ეს ლაქი თუ გადაქერცლილი, არ ვიცი რა ქვია ამას. აი ამ ადგილას აქ ამძრალი საღებავი. აი აქ პარკინგზე ვიღაცამ გაუსვა და ეთყობა რომ აქერცლილები აქ და გასმული აქ. აი ამ ადგილას აქ კიდე ლაქი ამძრალი თუ საღებავიც აქაც ესე. აი აქ ხა ამ რაკურსი წესნა ჩანდეს, ოდნავი რაღაცა მოხდა ასავარაუდოდ მოარტყეს. ორ ადგილას აქ ორი ოდნავ ჩაგონული, იმას ალბათ ცივად გასწორდება. სულ ეს არის ფიქრობ, ნუ ესეთი პატარა აქაც რაღაცა არის. შეიძლება რამე ისეთი გამომჩეს წერტილი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხო აი ესაც ბამპერზე. მე მგონი ძირითადი რაც არის თქვი რა, ანუ აი ეს მომენტები კრილოზე და სახურავზე. და აი უკანა ნაწილზე აი ეს ადგილები, ეს და იგივე მეორე მხარეს.